პეროჩი წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი და თემა საკმაოდ მძიმე, რომელიც ეხება ქვეყნის ინტერესს, პოპატიმარს, ანუ ამბავი მოგვიტევით რა ხდება. ადვოკატი რუსიდან ქორჩილავა. ჩემი დაცვის გვერდი რამას კონჯარია 29 წლის გასამართლებულია. 179 მუხლით. ამის მერე ციხეში მოხდა ინციდენტი და ვინაიდან მან ჩვენება არ მისცა დაემატა ამას კიდე საჯელი. რამდენი რაღაც მისჯილი, რამდენი მოიხადა, რამდენი დარჩა? დარჩა 4 წელი. პრობლემა უმძიმესი პრობლემაა. 2017 წლიდან ეს სრულიად ჯამთელი შევიდა პენდიცერ სისტემაში. ამქედან 2017 წლიდან დაიწყო ჯამთელობასთან დაკავშირებით პრობლემები. ვარესდებოდა ჯამთელობის მდგომარეობა. დღეის მდგომარეობით აქვს უმძიმესი დაავადება უროლოგიური. გამოყვანილი აქვს გარეთ გაუკეთდა ოპერაცია. გამოყვანილია გარეთ საშარდი ბუშტის ფუნქციას კისრო ფაქტიკურად ეს პაკეტი. მე საერთო სიტყვებით გეუბნებით. გაცემული ცნობი ჯამთელობის მდგომარეობის შესახებ რამაზ კონჯარია სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანილია მეორეჯერ 18 წელს. 18 წელს უკვე გართულებულია მდგომარეობა. 19-ში უარესდება მდგომარეობა, დღეის მდგომარეობით ამ წუთში ის უკვე ვერ დადის. ვინაიდან ბარძაყის ძვლის დაშლა თუ რაღაცა სხვა ოსტეოპოროზით ძიმე დაავადება, ამაზე ჯერ დადგენილი ზუსტი დიაგნოზი რომ დადგინდეს, უნდა გაუკეთდეს სპეციალური კვლევა. ამის გარდა გამოიწვია ამ ინფექციამ არსებული გულის პრობლემები და რა თქმა უნდა საშარდე ბუშტის ფაქტიურად მოდის სისხლი, შარცმოყვება, სისხლი და ჩირკი. ჯამთელი დღეს ვერ გადაადგილდება, ისე უკვე არის ინვალიდის სავარძელში, იმიტომ რომ ფეხით ვერ დადის უკვე. თუ ჯამთელი იყო, საიდან დაიწყო ეს პრობლემა? დაიწყოს ვერავინ ამაზე პასუხს ვერ ქცევთ. ვერავინ. ყველა ყავდათ გადაყვანილი, აი არამეანც რომ ეძახიან ვივამედიში ყველგან ამ წუთში დღეის მდგომარეობით. ნე როცა ეკითხები რამ კურნალობა უტარდება და კივილ გამაყუჩებელი ლიგედაკაინი და ნოვოკაინი. ანუ დღეს მას რეალურად ეტოს მიჯაჭულ პატიმას კურნალობა სამედიცინო ფაქტიურად არაფერი არ უტარდება. ვინაიდან ესე გართულდა მდგომარეობა და აი სიკვდილის პირას არის ადამიანი მიყვანილი, ჩატარდა სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზა, მიმართეთ ცხეთის სასამართლოს, რაიონულ სასამართლოს, გადავადები. ჩვენ ვითხოვდით ალტერნატიულად ან გადავადებას, ან სასჯელისგან განთავისუფლებას, რომელიმე ერთს. ცხეთის სასამართლომ გითხრა ვოარი. ყველაზე საინტერესო იყო წარმომადგენლის და ექიმების დაკითხვა. რა მხრივ იყო საინტერესო? როცა დაუსვი კითხვა, რამ კურნალობა უტარდება, კითხვა ვერ გასცეს პასუხი. ამას სრულად ადასტურებს სასამართლოს ხდომის ოქმი. და როცა ვკითხე, რომ ყოველ და ჩვენ ვაკეთებთ, რაც შეგვიძლია, რას ნიშნავს, რაც შეგიძლიათ. თუ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც გათვალისწინებულია, რატომ ძიმდება ყოველდღიურად პატიმრის ჯამთელობის მდგომარეობა? ამაზე პასუხი საერთოდ არავინ ვერ გაქვცა. ანუ დღეს თქვენი მოთხოვნაა, ჩამოაყალიბეთ დღეს რა არის თქვენი მოთხოვნა. იგივე დარჩება. ბოლო-ბოლო გადაუვადეთ, არ ჩამოართვა. არ, კაც არ ჩამოართვა სიცოცხლის უფლება. ფაქტიურად ჩამოართვეს სიცოცხლის უფლება. ანუ ითხოვთ, ან კურნალობა ჩაუტარდეს ის, რაც საჭიროა. ამაზე პასუხი ესეთია, რომ
როცა გითხრა მცხეთის რაიონულ მასასამართლო უარი, დემურიშვილთანაც ჰქონდა კავშირი სატელეფონო და მთავარ ექიმთან იმ დროს იყო მეათეში. ეს არის მაში ქსანში, მეათეში. ყველაფერს გავაკეთებთ, გითხარით რა გავაკეთოთ. ექსპერტმა დაგვიწეროსო, ექსპერტს დაწერილი აქვს რეკომენდაცია. აბსოლუტურად დაწერილი აქვს ექსპერტს. ჯერ ერთი რაც თავარია განკურნების და აი ექსპერტს გეუბნებით, დიახაც ექსპერტს გეუბნებით. ექსპერტი ამბობს, რომ ამას განკურნების პერსპექტივა არ აქვს. ეს არის ინვალიდი უკვე. ეს სამუდამოდ რჩება ინვალიდად. ექსპერტი ამბობს, ჭირდება სპეციალიზებულ უროლოგიურ კლინიკაში რიგი გამოკვლევების ჩატარება. ჭირდება სპეციალურ კარდიოლოგიურ კლინიკაში ფაქტიურად შუნტირება ჭირდება, მაგრამ შუნტირება სანამდე გაკეთება, უნდა გამოკვლევები ჩატარდესო. ჭირდებაო ასევეო ლაზერული გამოკვლევები ბარძაყის ძვალზე, რატო იშლება, რა არის ეს ოსტეოპოროზია თუ რა არისო. დაგვიწეროს რომელ კლინიკაში გადავიყვანოთ. რა უფლება აქვს ექსპერტს? 6 კლინიკა თუ არ ვწდები საქართველოში. და ექსპერტმა უნდა რომელიმე კლინიკას გაუწიოს რეკლამა თუ როგორ არის. აი ესეთ რაღაცებს ვაწყდებით, რაც აბსოლუტურად აუხსნელია. როცა გავასაჩივრეთ მცხეთის რაიონული სასამართლოს განჩინება, ბატონმა ბუგიანიშვილმა აპელაციაში ჩაწერა, რომ 280 საპროცესო კოდექსის 293 მუხლის თანახმად უნდა იყოს სასამართლო სამედიცინო სახელმწიფო ექსპერტიზა. 293 მუხლი საპროცესო კოდექსის საერთოდ. ანუ ეს სახელმწიფო ექსპერტმა უნდა დადოს ეს დასკვნა. ხო, ესეთი რამე არ წერია. ეგ არის, აი ვერ გავიგე რა თუნდაც სასამართლოებს კანონის თავისებური ინტერპრეტაცია. ეს დამოუკიდებელი ექსპერტიზა. დამოუკიდებელი ექსპერტმა გეჯაძე მისცა ინტერვიუ ინტერესარაკე ჩვენება სასამართლოში, ფიცის ქვეშ და უთხრა, რომ ამ კაცს ციხის პირობებში მაგის კურნალობა წარმოუდგენელია. უკეთესობისკენ საქმის წასვლა შესაძლებელია, განკურნება სრული გამორიცხულია, მაგრამ რაც მთავარია, მას შეუნარჩუნდება სიცოცხლე. აი ეგ არის მთავარი. ამოწურეთ ახლა სააპელაციოში. ამოწურეთ, იმიტომ რომ უზენაეში ეს არ საჩივდება, დარჩა სტრასბურგი. ყველაზე საინტერესო რომ მაინდამაინც სტრასბურგმა უნდა გადაწყვიტოს საქართველოში. ეს ხომ წამების ტოლფასია, როცა ადამიანი ესეთ სიტუაციაში. ბოლო მოვლენა საერთოდ გადასარევი იყო. გადაიყვანეს ისე მ18-ში მსჯავრდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში, რომ მივედი იქა, კონჯარია მაჩვენებს. აგერო ნემსები მაქო, ერჯერავდი და წამალე, მე თვითონ ვიკეთებ ლიდოკაინს და ნოვოკაინსო. ეს არის სამკურნალო დაწესებულება მ18-ე. ჯავდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულება, ესე ეწერდება მ18-ს. რატომ მეუთხარი შენ თვითონ? არ არისო ახო ნემსის გამკეთებელიო. დაელაპარაკეო ექიმსო და გეტყვითო მაგი. გამოვიდა ქალბატონი, თურმე ყოფილა მის თავარი ექიმის მოვალეობის შემსრულებელი და როცა დაუსვი კითხა, რას ნიშნავს, რომ კაცი თვითონ იკეთებს ნემსებს. იცითო ეს დანიშნულება არა აქვს, რომ მისი ინიციატივით არისო. აი ეს კითხე, რაც თავა, ამაზე პასუხი ვერ მივიღე. როცა მოუბრუნდი მეუთხე, ეს წამალი საიდან? რა საიდანო აკმაძლევენო? მე ხომ არ მომაქო გარედანო. ეს არის ლიდოკაინი და ნოვოკაინი, ეს არ არის კურნალობა, ეს არის იმიტომ რომ
ისეთი ტკივილები აქვს, რომ კაცი კედელზე გადის. უკვე ფსიქიკა შერყეული ამასთან დაკავშირებით. და წარმოიდგინეთ, რომ როცა მთხოვა, რომ მე ახლა დაუძახებო და ერთად დავილაპარაკოთო. ქალბატონი არ გამოვიდა არაფრით მეორე ჯერ. არაფრით არ გამოვიდა, იმიტომ რომ ახლა იმ ქალბატონსაც ესმის, რომ და ინტერესი არ ვიცი, აი მართლა ვერ ახს, აი ძალიან ძნელია სახსნელია. კაცი 2017 წლიდან მივიდა ინვალიდის სავარძლამდე, განკურნების პერსპექტივის გარეშე. აი რა ინტერესია? ეს არის ძალიან ცუდი და ხასიათების მქონე პიროვნება და ამიტომ უნდა მოუკლათ. კი, დახასიათებები არა აქვს მაგას კარგი. მაგრამ ამიტომ ეს უნდა მოუკ, ან რა კავშირია ჯანმრთელობა და დახასიათება? აი ეს არ უნდა იყოს კავშირი. კი ბატონო, უნკურნალეთ, იმიტომ რომ მას რამოდენიმე ოპერაცია სჭირდება. ექსპერტების დასკვნით ეს ერთი ოპერაცია არ არის. ეს არის რამოდენიმე უმძიმესი ოპერაცია. კითხვაზე რა გავაკეთოთ? ძმამ რომ ელაპარაკა დეპარტამენტის უფრო სამედიცინო დეპარტამენტის. მე გადავიყვანო გენეცვალე იმაშიო, კლინიკაშიო და თქვენ გადაიხადეთ ეს 20000 ღირსო. ეხლა გადაყვანილი აქვთ ისე ვივამედიში. რატომ? ნემსის გაკეთებისთვის. ერთი დღე და ღამე ვივამედიში ღირს 400 ლარი, ამას იხდის სახელმწიფო ბიუჯეტი. ხომ? ნემსის გაკეთების გულისთვის იქეთ არის გადაყვანილი. ფაქტიურად ვივა მედიში არანაირ კურნალობას მაგას ვერ ჩაუტა. ეს არ არის პროფილური კლინიკა. ეს არ არის ის, რაც ჭირდება მომაკვდავ ადამიანს. და უბრალოდ ისეთი შტაბეჭდილება მჩება და მე მარტო მე კი არა, ყველას რჩება, რომ ადამიანს ხელოვნად უბრალოდ სიკვდილის პირას. ოჯახის და ჩვენი მოთხოვნა, ბატონებო, ან მოგვეცით საშუალება, გამოუშვით ეს კაცი. და ჩვენ ვეძებთ იმ გზას, რომ გადაუვადეთ სასჯელის მოხდა და ჩვენ მოვნახავთ იმ გზას, რომ გადავარჩინოთ ამის სიცოცხლე. ინვალიდი, ხომ იცი, დედისთვის და ოჯახისთვის ინვალიდია თუ არა, ელიმანე ცუდია თუ კარგია, შვილია. და ეს ძმა არის და ის გასაგებია ყველაფერი. ანდა თქვენ თვითონ უმკურნალეთ. თქვენ ხართ ექიმები, თქვენ ხართ სამედიცინო დეპარტამენტი. ეს ოპერაციები რაც საჭიროა, ეს მკურნალობა, იმიტომ რომ ლიდაკაინი და ნოვოკაინი მკურნალობა არ არის. კაცი ვერ დგას უკვე ფეხზე, ახალგაზრდა კაცი, დალეულია. 29 წლის მამაკაცია არის 47 კილო წონით. ანემიიდან დაწყებული ყველაფერი მაგას ჭირს. უბრალოდ სასამართლო დეპარტამენტმა და მან ჩამოართვეს რამას კონჯარიას სიცოცხლის უფლება.